ყველას გექნებათ ერთხელ მაინც ნანახი მოტოციკლეტი, რომელსაც აქვს უაზროდ მაღალი საჭე. და დაგისვი ალბათ კითხვა, რაში ჭირდება ამ სიმაღლის საჭე მოტოციკლეტს, ან საიდან მოდის საერთოდ ესეთი წესი, რომ ამხელა საჭეს აყენებენ მოტოციკლეტზე. ესე იგი, საიდან იწყება ასეთი ამბები თურმე. 70-იანებში ამერიკაში რო დაკატაობდა ხალხი, ზოგიერთი ძალიან ბოროტი ადამიანი გზებზე წვრილ მართლს აბამდა, მართლზე უფრო სწორი იქნება, ტროსს აბამდა ხოლმე და ძალიან ბევრი ადამიანი შესწირვია თურმე მსგავს უაზრო ხუმრობას. და შემდეგ უკვე დაცვის მექანიზმად მოიფიქრეს ასეთი რამე, რომ მოტოებზე დააყენებინათ მაღალი საჭე და ისე გადაადგილებულიყვნენ ქუჩებში. ნუ, როგორც ჩანს, გაამართლა რაღაც დონეზე ამ გადაწყვეტა ამ პრობლემის, მაგრამ შემორჩა სტილისტიკურად მოტოებზე მაღალი საჭე აქედან. ასე რომ მაღალ საჭეს ერთ დროს მისი დანიშნულება ქონია.